Zogadat, albat, nu se obrati mezera, nu ram nișnul obasat arab se scola periha, ce am vizit rom, ucraini sunt mi sponze, șauiz rus regior, m-a dat șem de Google Caucasia, ideu pro gazrati li nișnul obam, asta ce e zina, na to stui sta, a citit la Atlantico Realians, stui și a sabam i sad, summit tanahos es viziti, zusta taiam gazrati li, a cam de tarsebul, ma gram zardi, asta cot nișnul obis, da, m-a dat storabeli, a ris, sam putem ca Caucasia, sam eu cam nestui. Când axează Ucraina și conflicte, Rusetii sunt masabieni agresie Ucraina și da. Zogadat am conflicte și șemdec. Rogoșeva pasept NATO se intereseps America Caucasia și Caucasia și zogadat și au izguis regiun și am de nedarises usapt hobis camuțovebi, scamu gazrdili interesi NATO se am regiun. Zogadat NATO se interesi, asta cum mi se spune, asta cum se mogarni și când batumis partneri au tânul tirtava și are stabil uroba. NATO stuis nișnovani ar sistrom, is tot regiune, vreau să spun, is partnerul at moi azreb, si hos, stabiluri, hos, tot cu și dobi în care nu te arăba să te testa, să șem. Tum ți-ai retirat nișnovani, iar ea albat am format ce axa nișna, dar ar sistrom, ai hlais vizitim, moi ți-au dat sam ca canas, hos, acartul, azerbaidjani, da, trebuie să ca ce aris, generalul rândivani, ai am sami dan gamus ha cu tiaris, mai inti sistrom, acartul, NATO, los, NATO, stan, august, când s-a cutrabul urtir, te vorbim, lebi, eu cu halib deba, te tu schua, tu ca tanar ce nior, cu nișem tu aș sau bare, partnerul baze, acartul, stan, cu gats ha de buli ar sistrom, acartul, gahteba, aliansis, ceuri, ce s-a mișat, interesii mi s-ar om, tu ca Helie tot sacartul și reforme bi să scot pulseze. Romalien si osucat informirea bului mișe să căptura ahteba rogori treba vitareba sacartul și eseți hatia imitiram es viziti ședga da viziti, viziti spargle și șahodra bi ședga ucua umarle stoneze da hasusam es operi mohta scot șemdegi summitis, Vilniusi summitis, scot summitan zalien ahos. America au casi ești sami cu cana, sacartul, Azerbaidjan, de somhet, am sami cu cana, cu nagni și netrom, colut sacartul, sau ce simt cu etrad, cați hadebuli, alianța în integrații, ambiția, sunt cu surwili. Tumți au cu atigi pe somhet, partnerul v-am și dobisat în program, programist Evria, Magra, Miuhoda, da, misa, alianțis generalul Rimdivan, Chadis, cer Azerbaidjan și, șem de ce am modis sacartul și, da, e clar, sunt hreci, chadis. Este rușe, opa, sunt tuari, sunt cuatra ime, naglebi, urat, rebis, saprte, dar mimaniș nebeli, sacartul, mimart, amponze. Da, rogoșe, opa, sunt zogodat, sunt hreci, tan mimart, eba și, ra perspective, bișe, izleba, condes, natos. Este tra ara verwit odiro radgan regionul iar istu cate suiziti da sami o cuacana sertat moitaos verwit odiro es rames mishnal basaklep simtara qualze mishnal ani aris at kmonda is diskusie bromel sat gilze shedgeba is mimotslo aso tkoa ideebis romel sat gilze shedgeba amito is rom situazo amba eseti magali rangis aliansis eseti magali rangis armamadgeneli regionul at gegmaudes vizit samashi tsuts da amashi as tkoa kitkhvis dishis dasasmals verapers vorkheda ushot ekha som Trace heba, somhet de tot agamicir de baise, am umturat muklet sau barim, dar nu ca să gebe somhet tau și urtir tabac, și atunci stan mas tau și riske abi gazer de baim și am tvoiești tu izgadat cu atragat sahal, etap za gadat sol, somhet și am tvoiești. Uprohe dat tendencie, s-ar zâmbi zard de interese, va se evroca și risc mimartul obit, sunca, oștoși cems, tosat, ieși cergeri obit, somhet și s-ar zâmbi atos mimart ca zrdili interese, argamukotil. Sacartolos mimart gajger da ase vtkvat ganzkhadebebi drom sacartolo auciilebelat gaxteba NATO-s tsevri erti aris vtkvat samkhedro komponenti da meorea politikuri komponenti am gadatsqotelebis misaghebat saciro am etapze vtkvat ai raze aris saubari ris shesrulebazea saubari rom viqot upro meta daakhloebuli alianstan me mesmis rom kartveli samkhedroebi Didi gamuțile baut, NATO-s misie și monațile obișnuite, tumța ares meorem care politicuri zauba. Radcond, amaze, talian, talat, tapeuri sau barieri, ești cu 600 de bani, mă rog, sa ci roțari, sa se upro partotam opor sau bari, ki radcond, NATO are sam hedro politicuri alianci, și se vom set masa cu socot sam hedro ise politicuri componente, am gadat cu atile baz, virți ca vecțe, uite, virți meore, și nu covici, slebis mandul za guest misisrom, ești cu atrața. În asta argadă tot cele bari, simți că se așteaptă cartul auzile pot găhte bani, atos te auride, e clar că costul nu te ne trage de etapa bigox, ca să vrei. Sam credor tot al sa zrisi, ce niște
ქსმენია უკვე არაერთხელ რომ საქართველოს ყველა ხელსაწყო აქვს იმისთვის რომ გახდეს ალიანსის წევრი, შესაბამისად დარჩენილი არის პოლიტიკურ გადაწყვეტილება. ხო პოლიტიკურ გადაწყვეტილებას რაც შეეხება, აქ არ არსებობს რაღაცა მარტივი ფორმულები და მარტივი რაღაცა რეცეპტები. ბევრი რამე არის, ერთი არის ის რომ საქართველო თავად რა გზა უნდა გაიაროს დარჩენილ საქართველოს რა აქვს, ანუ ეს არის პოლიტიკური პროცესები რომელიც ხელს არ შეუშლის საქართველოს დასავლურ სტრუქტურებში, ასე ვთქვათ ინტეგრაციაში, ეს არის დემოკრატიული ინსტიტუციების კონსოლიდაცია და ასე შემდეგ. მეორე მხარე არის ის, რომ თავად ალიანსი უნდა იყოს უზადო და გეოპოლიტიკურმა ვითარებამ უნდა შეუწყოს მზაობას ალიანსის მხრიდან, რომ აი შემდეგ უკვე ეტაპზე გადავიდეთ ამ მიმართულებით. და თქვენ ახსენეთ ალიანსის მზაობა წლების მანძილზე, ეხლა კიდევ ერთი გაფართოების ეტაპი იყო ალიანსისთვის იმ ფონზე, როდესაც არამხოლოდ ჩვენს რეგიონში ზოგადად გაზრდილია რუსული საფრთხეები. რამდენად არის მზად ალიანსი, თქვათ, ისეთ ქვეყნების ხარჯზე იფიქროს კიდევ უფრო გაფართოებაზე, როგორიც არის მაგალითად საქართველო და ამიერკავკასიის რეგიონი. რამდენად არის მზაობა და სურვილი ალიანსის მხრიდან, თქვენ როგორ იცით, მზაობაც მათ შორის ესეთ რაღაცაა გადაწყვეტილი და ყოველთვის ერთი ფორმით არ არსებობს. ცვალებადი არის ხშირ შემთხვევაში, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი საქართველოს გასათვალისწინებელი არის ის, რომ ჩვენ ეს რაღაცა თითქოს პირობასავით გადაწყვეტილება უკვე მიღებული არის ბუქარესტის სამიტის დროს, ჩვენ ყველამ იცით, რომ ჩვენ ყველა ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ დგამთ, მიდის ამ მიმართულებით. ისიც უნდა გვესმოდეს, რომ გარკვეულ პერიოდებში გარკვეული სიფრთხილე ალიანსის მხრიდან აუცილებლად მოიმატებს, ზოგ შემთხვევაში შეიძლება უფრო მეტი გახსნილობა იყოს. ჩვენ ვიცით, რომ ეხლა ბოლო გზავნილი არის ის, რომ რა თქმა უნდა ალიანსის კარი ღია არის, ეს გულისხმობს იმას, რომ ზოგადად ალიანსი არ ხურავს თავის, ასე ვთქვათ, გაფართოების პოლიტიკას, თუმცა ეს არ არის ის საკითხი, რომელზეც უნდა ვაძლევდეთ საკუთარ თავს რაღაცა იმის უფლებას, რომ გადაჭარბებული მოლოდინი შევქნათ, ან არასწორი მოლოდინი შევქნათ ვიღაცას. ეს პროცესია, ეს არის პროცესი, რომელიც არავის არ უთქვამს, რომ ის მოკლე იქნებოდა და არავის არ უთქვამს, რომ ის რაღაც მარტივი იქნებოდა, თუმცა დამერწმუნოთ, ეს არის პროცესი, რომელიც ამ ძალისხმევად ღირს და რომელიც აუცილებლად ჩვენ ყოველთვის რომ დასრულდება, ასე ვთქვათ, საბოლოო წევრობით. თქვენ ახსენეთ მზაობა ალიანსის მხრიდან, თუმცა ამავდროულად საინტერესოა ალიანსის პოტენციურად მომავალი წევრის, ასე ვთქვათ, სურვილი ქვეყნის მზადყოფნა და სურვილი. რამდენად აქტიური არის საქართველო ბოლო პერიოდში აი ამ სწორედ ამ მზადყოფნის ამაღლებით და რათა უფრო მალე ან დაჩქარდეს არა გარკვეულ ნაბიჯებს გადაიდგას ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრობისთვის. იცით რა, მადლობა ამ შეკითხვისთვის. პირველი ალბათ ის უნდა ითქვას, რომ საქართველოს მზაობას რამდენიმე სხვადასხვა მხრიდან შეიძლება შევხედოთ. პირველი, ეს არის ალბათ საზოგადოებრივი აზრი, რომელიც ჩვენ ვიცით, რომ წლების მანძილზე გვეუბნება ერთ რაღაცას, რომ საზოგადოება მიიწევს, მიდის თანმიმდევრულად აი ამ საბოლოო, ასე ვთქვათ, ალიანსის საბოლოო წევრობისკენ. მეორე მხარეს საკითხი არის ისე, აი როგორ ვაგრძელებთ უკვე პრაქტიკული თვალსაზრისით, ხო, ამ ყველაფერს. აი იყო დრო, როდესაც საქართველო, თქვენც აღნიშნეთ, ქართული სამხედროების ძალიან დიდი გამოცდილება, როდესაც საქართველოს ნატოსთან ქონდა ერთგვარი ეს არის პროექტები, ხო, ჩვენ ჩართული ვიყავით სხვადასხვა მისიებში, ასე შემდეგ. დღეს მოცემულობა ისე არის შეცვლილი, რომ ჩვენ ამ მისიებში არ ვართ, შესაბამისად საქართველომ თავად ალიანსის, ასე ვთქვათ, ბუნება ისეთია, რომ მარტივ ენაზე რომ თქვა, არავინ არ მოვა და არ დაგაზალებს ამას. შესაბამისად თუ სახელმწიფო ცნობს იმას, რომ ეს არის მისი, ასე ვთქვათ, გრძელვადიანი ერთი მხრივ საგარეო პოლიტიკური მიზანი, მეორე მხრივ ამ მიზანს აქვს ძალიან დიდი საზოგადოებრივი მხარდაჭერა, გამოდის, რომ ჩვენ თავად პროაქტიულ რეჟიმში უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, რომ არ დავკარგოთ, ასე ვთქვათ, აქტუალურობა არ დაკარგოთ კავშირი ამ ყველაფერთან. ამიტომ პროაქტიულ რეჟიმში საქართველომ უნდა ეძებოს ის შესაძლებლობები, რაც არსებობს მაგალითად მისიებს მიღმა, რომ გააღრმავოს თავის თანამშრომლობა ნატოსთან. თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნება ეს მაგალითად კიბერუსაფრთხოების მიმართულებით თანამშრომლობა თუ დეზინფორმაციის მიმართულებით თანამშრომლობა. ძალიან ბევრი ველი არსებობს, სადაც ჩვენ შეიძლება ვეძიოთ სიახლეებს, სადაც ჩვენ შეიძლება ვეძიოთ პარტნიორული ურთიერთობის გაღრმავებას და ამითი შევინარჩუნოთ ეს საკითხი და ზოგადი მზადყოფნა ისეთ დონეზე, რომ როდესაც დრო მოვა, შემდეგი ნაბიჯის და ეს დრო აუცილებლად მოვა, ჩვენც ერთი მხრივ როგორც უკვე ვთქვი, ჩვენც ინსტიტუციურად მზად დავხვდეთ, ჩვენც ინსტიტუციურად, ასე ვთქვათ, თავსებადი ვიყოთ ამ ალიანსის საჭიროებებთან და შემდეგ უკვე ალიანსიც უფრო მარტივად მივა იმ გადაწყვეტილებამდე, რომ დადგეს, ასე ვთქვათ, წევრობის საბოლოო შედეგი, რომელსაც ამდენ წელი ასე ველოდებით და მისკენ ვმუშაობთ ყველა ერთად.